მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენს გადაცემაში მოწვევისთვის. წარვადგენთ ჩვენ თავს, ეს არის ქართული ბრენდი ბუნების არტი, რომელიც აწარმოებს ძირითადად ქართულ ნედლეულზე დამზადებულ თავის მოვლის საშუალებებს. თვითონ ბრენდის ფილოსოფია დგას საქართველოს ბუნების იმ სიკეთეზე, რაც ოდითგანვე ჩვენს აი ამ ლოკალურ გარემოს ახასიათებს. იმ მცენარეულ კომპონენტებზე, რომელიც ოდითგანვე ცნობილია თავისი სამკურნალო გამოჯანსაღებელი თვისობრიობით, ასევე ღვინოზე, ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო, ქვევრში დაყენებულ ღვინოს შეუძლია შექმნას სილამაზის თავის მოვლის ისეთი ხაზი, რომელიც განსაკუთრებით იქნება დასამახსოვრებელი თავისი სარგებლიანობით. აღვადგინეთ თვითონ ნაწარმის დამზადების უნიკალური ტექნოლოგია. ღვინის კომპონენტების და ყურძნის მთლიანად კომპონენტებზე დაყრდნობით იქმნება დავარგება დაყენების ტექნოლოგიით, სწორედ ეს ჩვენი სილამაზის ხაზი. ეს არის საპნები, ეს არის თმის მოვლის საშუალება, შამპუნი, ეს არის ზეთები, რომელიც განსაკუთრებული სარგებლიანობით და მახასიათებლებით გამოირჩევა. აი ეს ბუნებრივი ნაზავი ერთმანეთთან ქმნის უნიკალურ ფორმულას, რომელიც ჩვენ არ გვინდოდა რომ დაგვეკარგა და აი ეს სარგებლიანობა ხელუხლებლად გადმოსულიყო ჩვენს ნაწარმში. მთავარი მახასიათებელი კიდე ჩვენს მიერ დამზადებული პროდუქციის არის ის, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ არ გამოვიყენოთ ქიმიური აქტივები. ეს არის ოჯახური ტრადიციიდან წამოსული. დიდი ბებიისგან ბევრი რაღაცა გადმოვიდა მემკვიდრეობით. ძალიან საინტერესო ისტორია ახლავს ამასთან და 6 ნაწნავი დავარქვით თმის მოვლის საშუალებებს, რომელიც სწორედ ამ დიდ ბებიას და მის ისტორიას უკავშირდება. ოჯახიდან თაობიდან თაობას გადაეცემოდა და ოჯახში როგორც მე გადმომეცა ამის შესახებ გარკვეული ცოდნები და გამოცდილებები ასევე გრძელდება ახლა უკვე ჩემს შვილზე. ბარბარე დემურიშვილი და მარიამ გველესიანი. ბარბარე არის ჩემი შვილი, ხოლო მარიამ გველესიანი არის ბარბარეს მეგობარი, რომლებიც ძალიან შემოქმედებითი ადამიანები არიან, შემოქმედებით არიან ჩართული იმაში, რაც ოჯახური ტრადიციის გაგრძელებას შეეხება. წლების განმავლობაში როდესაც უყურებდი, როგორ აკეთებდა დედა ამ პროდუქტებს, რის მიხედვით და თან მე თვითონაც მოვეხმარდი, ანუ ძალიან მომწონდა და აი ამ მოწონებამ გამოიწვია ის, რომ მეც მომინდა, რომ ჩართულიყავი და თან რაც მთავარია, ანუ სხვისთვისაც გამეზიარებინა. იმიტომ რომ ვისაც კი, ანუ ვისთვისაც კი მიმიცია ეს და მე მაგათი უკავშირი მომისმენა, ყველა იყო აღფრთოვანებული და გაოცებული და აი ამან გამოიწვია ის, რომ მე აი ძალიან დამაინტერესა მოკლედ და მინდოდა ჩართულიყავი. ხა იმდენად მომეწონა, რომ მარტო მე ხა რა თქმა უნდა ვერ გაუმკლავდებოდი და დავიწყე ისეთი ადამიანის შერჩევა, რომელიც დამეხმარებოდა და მარიამი სიამოვნებით დამსახდა, იმიტომ რომ თვითონაც ჰქონდა ამ ყველაფრის ინტერესი და რაღაცნაირად ერთად შევუდექით ამ საქმიანობას. როდესაც მეგობარი გთავაზობს, რომ რაღაც საქმის კუთხით მივუდგეთ ამ საკითხს, მერე ინტერესიც უფრო გაღრმავდა და ამიტომ გადავწყვეტ, რომ რაღაც ერთად ჩვენი წვლილი შეგვეტანა ბუნების არტის განვითარებაში და ამიტომ ჩვენ ძირითადად გვაბარია სოციალური მედიის მართვას, კრეატიული ვიდეოების შექმნა. ჩვენ უშუალოდ შემოვედით სტუდენტური ნაკრების იდეით, რაც რეალურად საერთოდ არ გულისხმობს იმას, რომ თუ სტუდენტი არ ხარ, არ შეგიძლია გამოიყენო პირიქით, უბრალოდ რადგან ჩვენ სტუდენტები ვართ და რა თქმა უნდა, ბევრი სტუდენტი დღეს არ არის ფინანსურად დამოუკიდებელი და ასე შემდეგ, შეიძლება ანუ მათ საჭიროებებს მოვარგეთ ეს პროდუქტები, ანუ აი ყველაზე მეტად რაც სჭირდებათ ჩვენ ხელა ბავშვებს და მათთვის კეთდება განსაკუთრებული ფასდაკლება, რაც უფრო ხელმისაწვდომს გახდის მათთვის, რომ შეიძინონ ეს პროდუქტი. და ამ კომპლექსში ერთიანდება ეს სამი თავლის მოვლის საშუალება, ეს არის ორი ზეთი თმისთვის, სხეულისთვის და სკრაპ საპონი, რომელიც, რა ვიცი, მე მგონი ყველას ძალიან მოეწონება და ეს სიამოვნება სასაჩუქრე და ძალიან კარგი ვარიანტი არის და მეც და ბარბარესაც ორივეს გვაქვს და აქტიურად ვიყენებთ. ვფიქრობ, ანუ ეს ერთ-ერთი ყველაზე ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი რაღაც არის ჩვენს ცხოვრებაში, რომ აი ჩვენ განათლების გარდა ვიღებთ ამ სფეროში გამოცდილებას და ცოდნას. ჩემს თანატოლებს რო ვთავაზობ ხოლმე ამ ყველაფერს, ანუ ჩვენ ეხა ისეთ ასაკში გვაქვს, რომ გვაქვს რაღაც პრობლემები გარკვეული კანის და რო ვაძლევ ხოლმე, რომ აი გამოიყენეთ და ტესტე და მე იმდენად კმაყოფილები მოდიან და ვლაპარაკობთ, ვადარებთ სხვა ბრენდების პროდუქტებს და ანუ აი რო ვხედავ ამ ყველაფერს და თუნდაც ხვდებიან მცირე, ანუ ერთხელ გამოყენებაში რომ ძალიან დიდი განსხვავებაა. აი ეს არის აქვს მთავარი და მნიშვნელოვანი. ვფიქრობ, რომ ქართულის პოპულარიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა ბრენდმაც თავისი კვალი დატოვოს. ახლა ჯერჯერობით ჩვენ ვარიგებთ ამ შეკვეთებს, იმიტომ რომ კარგად გავიცნოთ ჩვენი მომხმარებელი, ვნახოთ მათი ემოციები, შეფასებები. ჩვენს მომხმარებელს ვიდრე შეარჩევს მისთვის საჭირო პროდუქტს. შეუძლია კონკრეტულ ექსპერტთან გასაუბრება, შერჩევის საშუალება ეძლევა გასაუბრების და კონსულტაციის შედეგად იმისი, რაც არის მისთვის საჭირო და აუცილებელი. ნებისმიერ ასაკობრივ კატეგორიას ვერგებით. ძალიან ხშირად ჩვენს აი ამ ზეთებს, ორგანულ ზეთებს მოიხმარენ აღდგენითი ან სამკურნალო თერაპიებში, სამკურნალო ხაზის სამასაჟე პროცედურებშიც გამოიყენება. უმთავრესი ბენეფიტი არის ის, რომ ჩვენი ნაწარმი არის მორგებული აი ამ ლოკალურ გარემოში მცხოვრებ ადამიანის საჭიროებებზე. ახასიათებს სეზონურობა, სეზონების მიხედვით იცვლება ფორმულები და ადამიანი მოიხმარს იმას, რაც იმ სეზონზე არის მისთვის საჭირო და აუცილებელი. თამამად ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ მომხმარებლამდე მივიდეს კარგად განსაზღვრული ვარგისიანობის და ხარისხის მაჩვენებლის მქონე პროდუქტი. სამომავლო გეგმები ცხადია, უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი არის ის, რომ არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნით შემოიფარგლოს ბუნების არტის ცნობადობა, არამედ გავიდეთ მის ფარგლებს გარეთაც. მომხმარებლის ნდობის შენარჩუნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოებია საჭირო, რითაც ჩვენ მზად ვართ. ჩვენი მთავარი გზავნილი მესიჯი, რაც აქაც დატანილი გვაქვს, ასე ვთქვათ, არის ბუნების გზავნილი ბედნიერება თქვენთვის. და რა თქმა უნდა, მთავარი ამ სლოგანში შინაარსობრივად ის არის, რომ არის ბუნებრივი და ვცდილობთ, რომ ბედნიერება მივანიჭოთ ჩვენი პროდუქციით მომხმარებელს. აქ არის წარმოდგენილი ბუნების არტის ფაქტობრივად 70% ნაწარმის, დანარჩენი ახლა სეზონურობიდან გამომდინარე, ყველაფერი ვერ იქნებოდა ნაჩვენები. გვაქვს როგორც სასაჩუქრე ნაკრებები, ვხედავთ, ეს ყველაფერი არის ხელნაკეთი და თითოეული აი ეს კომპონენტი, რასაც აი აქ ვხედავთ, ეს არის სწორედ ქვევრიდან ამოღებული ის ღვინის მასალა, რომელიც მერე შემდგომში უკვე დავარგება დაყენების და დამუშავების შედეგად გამოიყენება უშუალოდ თითოეული აი ამ პროდუქტის დასამზადებლად. ჩვენ გვაქვს როგორც ღვინის ნაკრები სასაჩუქრე, ასევე გვაქვს მაგალითად ოქროს ადელი ქვია ამ ხაზს, ეს არის ოქროს ხაზი, სადაც ჰიალურონის მაღალ და დაბალ მოლეკულური დანამატები გამოიყენება, ასევე ოქროს ნანონაწილაკებიც გამოიყენება და საკმაოდ ეფექტურად მუშაობს ხანდაზმულობისკენ მიმავალი კანისთვის, პრევენციას წარმოადგენს არაჩვეულებრივს. ჩვენი ერთ-ერთი დიდი პლუსი არის ის, რომ ნებისმიერი საჭიროების და ნებისმიერი ასაკის მქონე ადამიანის შეგვიძლია შევთავაზოთ მისი გემოვნების, მისი საჭიროების და სურვილის მქონე პროდუქტი. გვაქვს სპეციალური გვერდი, როგორც Instagram-ში, ასევე Facebook-ზე. შეუძლიათ ნებისმიერ მომენტში მოწერა, აუცილებლად გავცემთ პასუხს მათთვის საჭირო ნებისმიერ საკითხზე. ეს არის კონსულტაცია, ეს არის შეძენა, ეს არის რაღაც გარკვეული დეტალების გაგება. აქვე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო სასტუმრო სეფია, სადაც მოხდა ჩვენი პროდუქტების პრეზენტაცია და მოგვეცა საშუალება, რომ ჩაგვეწერა არაჩვეულებრივი გადაცემა. ბიზნესი მხოლოდ იდეა არ არის. ეს არის გადაწყვეტილებები, რისკები და შეცდომები, ისტორიები, რომლებიც წარმატებამდე მიდის. ჩვენ ვხვდებით მათ, ვინც ბიზნესს რეალურად ქმნის. გახდი ნაწილი რეალური ბიზნესის ისტორიების რუბრიკაში ბიზნეს ამბავი.